უკვე ორი ღამეა სოფელ ბალდაში ადგილობრივი ქალები ღამეს ღია ცის ქვეშ კოცონთა ნათევენ. ისინი ასე ცდილობენ საკუთარი ოდაბადის დაცვას. პროტესტის მონაწილეთა მოთხოვნაა შეუწყდეს ხელშეკრულება კომპანიას, რომელსაც იჯარით გადაეცა კანიონი. პროტესტი აღნიშნული პროექტის წინააღმდეგ უკვე 770 დღეზე მეტია გრძელდება. ახლა დედები მარტვილის ახლად არჩეულ მერთან ითხოვენ შეხვედრას, მოთხოვნა უცვლელია გაუქმდეს კომპანიასთან დადებული ხელშეკრულება, რომელიც ადგილობრივთა თქმით მათ მიწას არ თმევს, ბუნებას ანადგურებს და არც მათთვის და არც სახელმწიფოსთვის არაა მომგებიანი. ვერ ვცვლით ჩვენ სოფელს, ვერ გავცვლით ჩვენს ოდაბადებს, ჩვენ სათავეს ვერ დავთმოვთ. ხალხნო, გაიგეთ, სოფლის სათავე ქვია ამ ადგილს. ამ სათავეს ვერ ვთმოვთ. ვერ ვთმოვთ ჩვენ ჩვენი შვილების უსაფრთხოებას, იმიტომ რომ ორ წელზე მეტია კარავში არიან, ნათენ აღამებენ და თურმე რა კიდე ეხლა უფრო ცხადად ვნახე რა ღამეებს გადიან თურმე ეს ბიჭები, ხო? ამათ უსაფრთხოებას უკვე ვეღარ ვთმოვთ და ამიტომ ჩვენ იძულებული ვართ უკვე აქ გამოვიდეთ და აქ დავდგეთ. მიუხედავად იმისა, რომ ყველა დაკავებული და ყველას ჩვენი საქმე გვაქვს. ამიტომ ყველას გთხოვთ, მოგთხოვთ, გაითვალისწინეთ, რომ ჩვენ მტკიცე ვდგავართ აქ, დროზე გააუქმეთ მთლიანად აი ეს უკანონოდ, კორუფციული გზით, ხალხის დაუკითხავად გაცემული ხელშეკრულება ზოგადად. არ მეგონა პასუხი, ნუთუ პასუხის ღირსი არა ვართ ქალები, რომლებიც ეხლა წკუნაში ვდგავართ. ამოდით პასუხი გვითხარით, რომ მერე გზა მოვძებნოთ რაღაცა და ისე გავაკეთოთ. როგორ შეიძლება ასე, რომ აი ვდგევათ ქუჩაში, ნახეთ ადამიანები რა დღეში ვართ. ძალადობა ჩვენ არ შეგვიძლია. არაფერი ასე ადამიანები ნორმალურად გეკითხებით, რა გავაკეთოთ, როდემდე გელოდოთ, როდის გექნებათ პასუხი, რომ რაღაცა გზას დავადგეთ. გვართმევთ, რას გვართმევთ? იმას, რა რისი საშუალებითაც ვუნთქავდით. არ ვის ვუნთქვოთ, არ ვიარსებოთ. ეს მე მიმაჩნია, რომ ეს არის უკიდურესი ზომა, ქალი რომ გარეთ გამოვა და იცავს რაღაცას. დედა გარეთ გამოდის და იცავს თავის მიწას, თავის შვილებს. ეს არის უკიდურესი, ეხლა თავი სულ დავიხოცავთ, თორე მეტი ზევით არაფერი არ არსებობს. რომ დავიცვათ ეს კანიონი, რომ რაღაცნაირად. და სოფელი კიდე გაგვაგებინონ ბოლოს და ბოლოს. რა გავაკეთოთ, როგორ მოვიქცეთ? ბატონო გიორგი, მოგმართავთ. იმედიანად გამოვედით, იმედიანად ვიყავით აქამდე. პასუხი გაგვაგებინეთ რამე, გვითხარით რამე. იძულებული ვარ ესე მოგმართო. მე დედა ვარ, იმისი დედა ვარ, რომელიც ორი წელია კარავში ღამეს ათენებს და ლოგინი არ უნახია. და მე თვითონ იძულებული ვარ, რომ აქ დავდგე ჩემი შვილის გვერდზე. და მე მაქვს იმის უფლება ესე მოგმართოთ. თქვენი დაუდევრობა ყოველგვარ ზღვარს გადასცა. სიტყვის პატრონი მაინც იყავი, უბრალოდ ამოდი, ჩვენ ქალებმა რა უნდა გიქნათ, რა უნდა გთხოვოთ ისეთი და რა შეურაცხყოფა უნდა მოგაყენოთ, რომელიც თქვენ ვერ გადაიტანოთ. ახლა ავდგებით, ვითხარი, რთულია. ძალიან რთულია. თქვენ ხო დედა გყავთ, შეიძლება ჩვენზე უფრო მეტი ასაკი, შეიძლება ჩვენზე უფრო ნაკლები ასაკის და შეგიძლიათ ხო თქვენი რო ეს გაითავისოთ, რომ ჩვენც დედები ვართ და მოხვიდე, უბრალოდ დაგველაპარაკე, არაფერს არ გთხოვთ, ხო? უბრალოდ გითხარი, გვანოგეშე მაინც სიტყვით. არა, ვერანაირად ვერა, არა, ჩვენ არ დავთმობთ, არ დავთმობთ, იმიტომ არ დავთმობთ, რომ ეს არის ჩვენი შრომა, ეს არის ჩვენი ნერვების ფასი, ჩვენი თავგანწირულობის ფასი არის ეგ. ამას არ დავთმობთ. აბა ვნახოთ. აი, ვნახოთ. უბრალოდ პასუხი გითხარი, აი ეს კეთდება, აი ეს ასე იქნება, გვაცალით დედებო, აი ბალდის წარმომადგენლებო გთხოვთ, აი ესე იქნება. ამ სიტყვას რა არის ეს ისეთი რთული, რომ ეს ვერ ამოდის თქვენი ტუჩებიდან და თქვენი სალაპარაკო არ არის ეს, არ შეიძლება. მივწერე რომ ბალდიდან გვირეკავთ ერთ-ერთი დედა, თქვენ იცით რომ აქ ვდგავართ წვიმაში ღია ცის ქვეშ, ველოდებით თქვენთან შეხვედრას აქვე, სადაც ვდგავართ დედები, არ ვიშლებით, დაგვირეკეთ, ჩვენთვის საციცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ჯერ არ უპასუხიე. აა, გასაგები. გასაგები. მე არ ვიცი, შვილის ტოლა ალბათ, არ ვიცი, ვერ გეტყვი, გიორგი რამდენი წლისაა და მე მგონი შვილი ყავს თვითონ და უბრალოდ წარმოიდგინე გიორგი, შვილი თქვენ თუ გყავთ ღმერთმა გაგიზარდოთ და მშვიდობიან და სამართლიან ქვეყანაში ეცხოვროს მის სამშობლოში, მაგრამ წარმოიდგინე ერთი წუთი თქვენი შვილი რომ ესე იყოს. ორ წელზე მეტი ხნის განმავლობაში ტენტით გადახურულ იმაში, რა ქვია, გაუსაძლის პირობებში ოთხფეხა და ორფეხა თავდამსხმელების მოლოდინში, როგორ დაიძინებდით თქვენ სახლში და რას გააკეთებდით? თქვენ ამდენ ხანსაც ვერ მოითმენდით ჩემი აზრით. თუ დღის ბოლოს არ იქნა, სადაც იქნება, იქ მოვძებნით. აუცილებლად მოგვცა პირობა, უნდა შევხვედროდით. თუმცა ერთი პირობა, რომელიც იმ დღეს მომცა, იმას რა ქვია, შაბათ დღეს, ის იყო, რომ მე დამიკავშირდებოდა და დაცვის შესახებ გამაგებინებდა. რომ დაცვას გაყვანის საკითხს გამაგებინებდა, რომელიც არ შემექნა და არ გამაგებინა. ასე რომ დედებს გაამწარებენ, იმ ქვეყანაში ძალიან ძნელია ცხოვრება. ასე რომ გამწარდება ადამიანი იმდენად რომ გზაზე დაჯდება, სად არის ჩვენი დეპუტატი სოფლის? სად არის ვინმე, რატომ არ მოდის, არ კითხულობს რა დღეში ვარ და რას ვაკეთებთ აქ? როგორ შეიძლება ესეთი რაღაც არაფერი არავისთვის, არაფერი არ არსებობს ამ ქვეყანაზე? როგორ ეს რო ჩვენთვის წმინდა ადგილი არ იყოს, აქ ვინ დაჯდება და ვინ გაათენებს ღამეს? ჩვენ მაგათ საქმეს ვაკეთებთ. ჩვენ მაგათ საქმეს ვაკეთებთ. სინამდვილეში აი მერის საქმეს ვაკეთებთ, სოფლის დეპუტატის თუ რაიონის დეპუტატის საქმეს ვაკეთებთ, იმიტომ რომ ეს რო არ შენარჩუნდეს, მთელი მათი მოდგმისთვის იქნება ცოდვა აკიდებული, ეს რო არ შენარჩუნდეს. და რეალურად მაგათ საქმეს ვაკეთებთ. და იმაზე მაინც დაგვიდგნენ გვერდში. თვითონ თუ ვერ წყვიტავენ, ჩვენ მაინც დაგვიდგნენ და გაგვაგებინონ, უბრალოდ ღირსი გავხადონ, ამბავი გაგვაგებინონ. მონები არიან. მეც ვიცი რომ უთხარი რომ შეზღუდული გაქვთ თქვენი უფლებები, მეთქი ცოტა განაწყენდა, არაფერი უფლებები არა მაქვს, შეზღუდულია და დალოცვილო, თუ არა გაქვთ უფლებები შეზღუდული და თუ არა, ამიტომ გელოდებით. გითხარით რა რისი საშუალებაც გაქვთ, გამოიყენეთ ყველა რესურსი და გაგვაგებინეთ დროულად.